მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში, უბრალოდ დაიწყება თქვენთან ერთად ტრანსცენდენტული თამაში და თქვენ პასუხს გაგცემთ სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე გაიშლება ტარო. Ერთი კვირის მანძილზე, თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Რამდენად გაქვთ თქვენ ერთი კვირის მანძილზე თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა? Მე დავალაგებ არკანებს, აი აქ, აი ამ ზედაპირზე დავალაგებ და თქვენ უნდა ჩაიფიქროთ რომელიმე არკანში თქვენი, აი ეს რაღაცა, თქვენი მიზანი, თქვენი სურვილი. Შეგიძლიათ რამდენიმე არკანში ჩაიფიქროთ. Ont unda moițerot da daițerot iktore shelba ageriot es shegitkhvebi kho da es survilebi chai tkvit rame survili romelime arganshi da erti kviris manzilze isi asruleba imdinareobs iqeba transcendentuli tamashi tkventan ertat. Viceprept. Vinți ăla și mă mematet, mat ca să gonat v-am bop. Viceprept transcendentul, te-am așit aros arxe. Თქვენ შეგიძლიათ ჩაითქვათ თქვენი სურვილი რომელიმე არგანზე, ერთი კვირის მანძილზე მის ასრულებაზე. Ერთი კვირის მანძილზე მისი ასრულების პერსპექტივაზე. Ვინც არის მზად რომ მიიღოს ეს მოცემულობა, ვინც არის მზად რომ მიიღოს ეს პროგრამა და ვისაც გამბედაობა შესწევს, რამდენადაც ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება, დარჩით არხზე ვიდეოს ბოლომდე. თქვენი ჩანაფიქრი. ჩემი არხის გამომწერებო, გირჩევთ, რომ ჯანმრთელობაზე არ ჩაიფიქროთ, ხო? მაინც ჯანმრთელობა ცოტა ისეთი თემაა, ყველაზე ძვირფასი. დანარჩენი შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ყველაფერზე. ჯანმრთელობაზე ნუ ვითამაშებთ. Da, ადამიანის სიცოცხლეზე. Ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება რომელიმე არგანისკენ, ჩაუთქვით თქვენი სურვილი და ერთი კვირის მანძილზე თქვენი სურვილის ასრულება. Შეგიძლიათ რამდენიმე არგანი, რამდენიმე არგანზე მოახდინოთ ესე თქვენი სურვილის გაგზავნა. Ხო, დაიმახსოვრეთ რომელ არგანზე, რომელს ფიქრობთ, რომელს ჩაუთქვათ, ასე ვთქვათ. დავიწყოთ? Კარგით, დავიწყოთ. Ესე იგი, ერთი კვირის მანძილზე თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, თქვენი სურვილის ასრულება. Ერთი კვირის მანძილზე პერსპექტივა. Ვის როგორი გაქვთ, ნახოთ. Ვინც აქ ჩაიფიქრეთ? Ვინც აქ ჩაიფიქრეთ? Აქ არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს. Აქ ჩანს კვერთხების დედოფალი და თქვენ ალბათ გეცოდინებათ, უკვე დიდი ხანია ჩვენ საუბრობთ და კვერთხების დედოფალი რასაც ნიშნავს, უკვე უნდა იცოდეთ. Ეს არის ძლიერი ქალბატონი, საერთოდ ძლიერი ფიგურა, ძლიერი პიროვნება, რომელსაც შესწევს უნარები, რომ მიიყვანოს ჩანაფიქრი ბოლომდე. Ai magari adamien, magari pirovneba. Tu tkven kalbatoni khart, mit umedes, es khart tkven. Shemdeg, vinc ak chaifikret? Tkveni chanafikri. Tkveni chanafikria metapse ese chan chemokargo rom titkos rogor ragatsa itsit, ai rogorts ori napiria, dinaris aketa da ikita napiri.
ეხლა თქვენ დაუკავშირეთ თქვენს ჩანაფიქრს, რასაც მე გეტყვით. დინარის ორი ნაპირია, ხო? აქეთა და იქით. აქეთკენ არის უფრო მღელვარე. იქით არის უფრო მშვიდობიანი. თქვენი გადასვლა ხდება აი იქით, მშვიდობიან მხარეს. Სადაც არის უფრო მეტი მშვიდობა, მეტი ბედინიერება, მეტი სიწყნარე და მეტი კმაყოფილება. Აი ესეთი სიტუაცია იქით, მეორე მხარეს. Და ეს მოხდება ამ ერთი კვირის მანძილზე. Თითქოს რაღაცა კონფლიქტის ზონიდან თავის დაღწევა. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია. რაღაცა ცუდი მთავრდება და თქვენ გადიხართ სინათლეზე. Აი ესე. Შემდეგ. Რამაგარი არკანი ამოვიდა, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, ნახეთ. Თვითონ სალვადორ დალია გამოსახული ამ არკანზე. Დაჩვენოთ, აი ნახეთ. Რა თქმა უნდა, აქ მონეტების მეფეა. მეფე და არა სხვა ვინმე. Მეფე, ეს არის ფიგურა, ძლიერი ფიგურა, ხო? რომლისთვისაც არაფერს არ წარმოადგენს, ну რაღაც რაღაცების ასრულება. თქვენი ჩანაფიქრი ერთი კვირის მანძილზე 100%-დან 90% არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს. აი ამ პასუხის მიხედვით. შემდეგ გადავედით აქეთ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ, თქვენ არ ხართ თავისუფალი. თავისუფალში მე ახლა რას გულისხმობ, იცით? თავისუფლება ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაღაზიაში წავიდე თავისუფლად და ქუჩაში დავდიოდე. ეს არ არის თავისუფლება. თავისუფლება არის ის, რომ აი არაფერზე და არავიზე არ იყო დამოკიდებული. გესმით? შეიძლება იყო შეყვარებული, მაგრამ აი ძალიან არ იყო ჩაციკლული და არაფერ ატებდი ადამიანს. აი აქ ჩანს უბრალოდ თქვენი დამოკიდებულება ამ თქვენი ჩანაფიქრის მიმართ. თქვენ ამ ჩანაფიქრის მონახართ. გმართავთ თქვენ ეს ჩანაფიქრი, გესმით? თქვენ გმართავთ აი ეს ჩანაფიქრი. აი ეს. ბორკილები გადევთ თქვენ. ვიღაცა პიროვნების ან რაღაცა სიტუაციის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ერთი კვირის მანძილზე, რა ვიცი, რა ცვლილება უნდა იყოს აქ? ერთი კვირის მანძილზე აქ დიდ ცვლილებას ვერ ვხედავ მე. ერთი კვირის მანძილზე იქნებით ესე. მერე იქნება, მერე გავშალოთ სხვა დროს. ან უმჯობესი იქნება თუ პერსონალურად და გავშლით და ასე. ინდივიდუალურად თქვენ გეცოდინებათ, აი ამ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ? აქ ჩანს სიტუაცია ან პიროვნება, რომელიც ძალიან ჯიუტად დგას, იცით? ამ პიროვნებაზე გამარჯვება არც ისე ადვილი არ არის. ეს პიროვნება არის ძალიან ისეთი ხისტი, ძალიან როგორ გითხრათ, ბრაზიანი, რაღაც თავი სიტყვის პატრონი, რაღაც უაზრო ჯიუტი. შეიძლება პიროვნებაზე იყოს საუბარი, შეიძლება სიტუაციაზე იყოს საუბარი და ეს სიტუაცია თქვენ უბრალოდ არ მოყვებათ ნებაზე. ამაზე დას ვიტყოდი, რომ ამ კვირის მანძილზე დიდი ვერაფერი ცვლილება არ იქნება აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. შემდეგ ვნახოთ აქ რა ხდება. აქ რა ხდება? აქ ხდება ის, რომ ეს არის პირველი არკანი, უფრო სწორად 0, 0 და ტაროში არის ასეთი სახელწოდებით სულელი. შეიძლება ამ კვირაში თქვენ გადადგათ ძალიან სულელური ნაბიჯი, ან შეიძლება იყოს დაწყებული რაღაცა პროცესი უკვე. და ნუ რაღაც ესეთი არასახარბიელო რაღაცები მოხდება, ძალიან სულელური რაღაცნაირი ნაბიჯები იქნება გადადგმული და ამიტომ გირჩევთ, რომ თქვენ არ მიიღოთ მონაწილეობა. თუ თქვენი დაწყებულია ეს საქმე, მაშინ უნდა გადააფასოთ ბევრი რამე და წინ გაიხედოთ, გესმით? წინ გაიხედოთ და გათვალოთ თქვენი ნაბიჯები, რა შეიძლება მოყვეს ამ თუ იმ ნაბიჯს. ასე რომ ამ კვირაში, ერთი კვირის მანძილზე, დიდ ვერაფერ სიკეთეს ვერ მიიღებთ, ну, არც ძალიან ცუდი არ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ არის რა, აი მართებული ნაბიჯი არ იქნება თქვენი მხრიდან გადადგმული და ამაზე უნდა დაფიქრდეთ. შემდეგ, ერთი კვირის ინფორმაცია, თქვენი ჩანაფიქრი
თქვენი ჩანაფიქრი რას მოგიტანთ? Თქვენი ჩანაფიქრი, აქ ესეთი სიტუაცია, თქვენმა ჩანაფიქრმა არ დააფრთხოს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში და არ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. Მე მაგას გავფრთხილებთ უბრალოდ. Თითქოს ჩანს აქ პიროვნება, რომელიც გადის რაღაცა თქვენი ცხოვრებიდან, ტოვებს რაღაც სასიყვარულო სფეროს და ეს ხდება თქვენი ჩანაფიქრით. Აკონტროლეთ თქვენი სიტყვები, თქვენი ნაბიჯები, რომ არ გამოიწვიოს ამ თქვენმა ნაბიჯებმა ვინმეს განაწყენება, ვინმეს გაბუტვა, ვინმეს გაბრაზება და თქვენი ცხოვრებიდან გასვლა. Აკონტროლეთ თქვენი საქციელი. Და ბოლო დარჩა ეს. Აქ ჩანს სხვათაშორის ღვთის ფარველობა და ღვთის შეწევნა. Რასთან დაკავშირებთ იცით? ინტუიციურად. Ეს ერთი კვირა იქნება ძალიან, იქნებით ძალიან გზნობიარე ინტუიციურად. Აი აქ მაგალითად, აქ ინტუიციის დონე 0-ია. Მაგრამ აქ პირიქით, სამყარო თქვენს გვერდით არის და ინტუიციაც განვითარებული გაქვთ. Როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ესა თუ ის ნაბიჯი, რას მოგიტანთ და ასე შემდეგ. Ინფორმაციულად, ვიღაცა ადამიანის სახით, თქვენ ცხოვრებაში შემოდის აი ძალიან ისეთი ძალიან ძლიერი დამხმარე პიროვნება, რომელიც თქვენ გაგიკვლევთ გზას. Ეს ერთი კვირა თქვენ შეგიძლიათ იმოქმედოთ თავისუფლად, იმიტომ რომ თქვენ განსაკუთრებული მფარველობის ქვეშ იმყოფებით სამყაროდან. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ძალიან ისეთი საკითხი არ უნდა იყოს, რაზედაც თქვენი ბედი არის დამოკიდებული. Ზოგი მაგალითად მთლიანად იჯერებს ტაროს ინფორმაციას და ტაროს ინფორმაციით ცხოვრობს, ასე ვთქვათ და ამას არ გირჩევთ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ჩვენი გონება გაგვაჩნია, ჩვენი აზროვნება გაგვაჩნია და ჩვენი აზროვნებით უნდა ვიმოქმედოთ, ესე არ არის და არა ტაროს რჩევებით. Აქ ჩვენ უბრალოდ გვეხმარება ტარო, რაზედაც გვაქვს ჩვენ პასუხები იმის გამტკიცებაში. გესმით? Თორე სინამდვილეში ჩვენ ამ ყველაფერზე გვაქვს უკვე პასუხი, თუ თქვენს ინტუიციას და თქვენცნობიერს მოუსმენთ. ჩვენ ტარო გვეხმარება ჩვენი თქვენცნობიერის ყურის დაგდებაში. Რას გვეუბნება ჩვენი თქვენცნობა? ჩვენი ინტუიცია რას გვეუბნება? ჩვენი შინაგანი ხმა რას გვეუბნება? აი ამაში გვეხმარება ჩვენ ტარო. აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის და თქვენ იყავით მონაწილე აი ამ ტრანსცენდენტული თამაშის. Მე ვფიქრობ, რომ შესანიშნავი ძალიან ლოგიკური ინფორმაციები ამოვიდა, ხო დანარჩენი თქვენიცით, რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში და რამდენად რეალურია თითოეული პასუხი თქვენთან მიმართებაში. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ მონაწილეობა ამ თამაშში. დიდი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ ტაროს არხის გამომწერი. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თუ გნებავთ სქემის მიხედვით, თუ გინდათ უშუალოდ დავუსვათ და ჩავეკითხოთ შეკითხვები და ასე შემდეგ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისშეწევნა ქონოდეთ და ყველას აქსრულებოდეთ თქვენი სურვილები ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.